მოგესალმებით, დღეს ვისაუბრებთ ლიბერალიზმის პოლიტიკური იდეოლოგიის არსის და ღირებულებების შესახებ. ლიბერალიზმის პოლიტიკური იდეოლოგიის მიზანია შექმნას ისეთი პირობები, როდესაც ადამიანები და ჯგუფები თავად განსაზღვრავენ, რა არის კარგი ცხოვრება და შეძლებენ სწორედ ასეთი ცხოვრებით იცხოვრონ. ლიბერალიზმი არ ადგენს და არ ცდილობს კონკრეტულად განსაზღვროს, რა არის კარგი. ის მხარს უჭერს კამათს, ღიაობას და თვითგამორკვევას. ერთ-ერთი ცენტრალური საყრდენი ღირებულება ლიბერალიზმის პოლიტიკური იდეოლოგიისთვის არის ინდივიდი და ინდივიდუალიზმი. ეს კი არის რწმენა ინდივიდის უზენაესობისა ნებისმიერი სოციალური ჯგუფის და კოლექტივის წინაშე. ამასთან ლიბერალებს აერთიანებს სურვილი ისეთი საზოგადოების შექმნისა, სადაც ყველა ადამიანს ექნება შესაძლებლობა წარმატებით და სრულად განავითაროს საკუთარი შესაძლებლობები. ბუნებრივია ინდივიდის უზენაესობისკენ რწმენის ლოგიკური გაგრძელება, მისი თავისუფლების და დამოუკიდებლობის აღიარება. სწორედ თავისუფლება და დამოუკიდებლობა ლიბერალიზმის პოლიტიკური იდეოლოგიის შემდეგი ძირითადი თავარი საყრდენი ღირებულება. ამასთან უნდა აღინიშნოს, რომ ლიბერალიზმი არ აღიარებს აბსოლუტურ თავისუფლებას იმ მოტივით, რომ ის არ გადაიქცეს ნებართვად და სხვების შეურაცხყოფის უფლებად. საინტერესოა ჯონ სტიუარტ მილის მოსაზრება ამასთან დაკავშირებით, რომ ერთადერთი მიზანი, რომელიც ამართლებს ცივილიზებული სამყაროს რომელიმე წევრის მიმართ ძალის გამოყენებას ამ უკანასკნელ სურვილის საწინააღმდეგოდ, არის სხვებისთვის ზიანის მიყენების თავიდან აცილება. შემდეგი მნიშვნელოვანი ღირებულება, რომელსაც ეყრდნობა ლიბერალიზმის პოლიტიკური იდეოლოგია, არის გონება. მნიშვნელოვანია, რომ სწორედ გონებისადმი რწმენის მნიშვნელოვან კონტექსტში არის განხილული ამ იდეოლოგიაში თავისუფლების და დამოუკიდებლობის საკითხი. აქვე აღნიშნოთ, რომ ლიბერალიზმი ყოველთვის იყო და არის განმანათლებლობის იდეის მნიშვნელოვანი ნაწილი. განმანათლებლობის იდეის მთავარი თემა კი ადამიანთა მოდგმის დახსნაა ცრურწმენების და უვიცობის მარწუხებისგან. ლიბერალებს ზჯერათ და ისინი განიხილავენ ადამიანს როგორც გონიერ მოაზროვნე არსებებად, რომელსაც აქვთ უნარი თავად განსაზღვრონ და განახორციელონ საკუთარი ინტერესები. შემდეგი ცენტრალური ღირებულება ლიბერალიზმის პოლიტიკური იდეოლოგიისთვის არის სამართლიანობა, რომელიც განიმარტება როგორც ჯილდოს და სასჯელის განაწილებასთან დაკავშირებული მორალური განსჯის სახე. ლიბერალები თვლიან, რომ თანასწორობა ჭიდროდ არის დაკავშირებული თანაბარ შესაძლებლობებთან. ამასთან ყველა ადამიანს თანაბარი შესაძლებლობა უნდა ჰქონდეს საზოგადოებაში აღზევების და დაცემის. შესაბამისად, ყველა ადამიანის ცხოვრება ერთნაირ სათამაშო მოედანზე უნდა გათამაშდეს. შემდეგი მნიშვნელოვანი და ცენტრალური ღირებულება ლიბერალიზმის პოლიტიკური იდეოლოგიისთვის არის შემწყნარებლობა და მრავალფეროვნება. აღსანიშნავია, რომ ლიბერალურ სოციალურ მორალს ახასიათებს ღიაობა პოლიტიკური, მორალური და კულტურული მრავალფეროვნების აღიარების. ყველა ადამიანი არის განსაკუთრებული და დამოუკიდებელი. შესაბამისად, შემწყნარებლობა გულისხმობს მოითმინო და აიტანო, რომ სხვამ შენგან განსხვავებულად იფიქროს, იაზროვნოს და იმოქმედოს. როგორც ვოლტერი აღნიშნავდა, ძაგს რასაც ამბობ, მაგრამ საფლავის კარამდე დავიცავ, შენს უფლებას თქვა შენი სათქმელი. ასევე ცნობილი მილის მოსაზრება, იმასთან დაკავშირებით, რომ მთელი კაცობრიობა ერთი ადამიანის გამოკლებით, ერთ აზერზე რომ იყოს და მხოლოდ ამ ერთ ადამიანს ჰქონდეს განსხვავებული საპირისპირო მოსაზრება, მთელი კაცობრიობის მიერ ამ ერთი ადამიანის აზრის უგულებელ ყოფას ისევე არ ექნება გამართლება, როგორც ამ ერთი ადამიანის მიერ დანარჩენი საზოგადოების აზრის უგულებელ ყოფას. შესაბამისად, დღეს ჩვენ განვიხილეთ და გავეცანეთ ლიბერალიზმის პოლიტიკურ იდეოლოგიას და მის მთავარ ღირებულებებს. ჩვენი შემდეგი სასაუბრო თემა იქნება კონსერვატიზმის პოლიტიკური იდეოლოგია. გისურვებთ წარმატებულ სწავლების პროცესს.